მე მგონი მეტი ესეთი მუსიკა უნდა გაუშვათ ხოლმე ეთერში, თუ კი ვინმე ეძინება, თქო, ჩვენი ეთერის მანძილზე. კარგი გამოგვიძება იყო, ეს იყო რა თქმა უნდა სეპულტურა კომპოზიციით რატომა ჰატა. ჩვენ კი როგორც დაგპირდით, დაუბრუნდით დაჩი ჩოიძესთან ერთად, რომელიც სწორედ ამ ჯგუფის კონცერტზე იმყოფებოდა თბილისში. ნახტები. გამარჯობა. მოგესალმებით. დავწმუნდი, რომ სამოთხედა ჯოჯოხეთი ნამდვილად არსებობს ამ კონცერტის მერე. ანუ პარტივად რო თქვა, გეტყვით. ვიღაცისთვის იქ ეს ყველაფერი სამოთხე იყო, ვიღაცისთვის რა ჩემთვის, მე დიდად არ ვარ ამ მუსიკის მსმენელი, თუმცა ვაღიარებ ამ ჯგუფს და ამ რა თქმა უნდა ძიმე მუსიკას და მის ბევრ მიმდინარეობას. თუმცა სეპულტურამ ვერ მოგხიბლა ესე გამოდი. სეპულტურას დიდად არც არასოდეს არ უსმენდი, თუმცა ნამდვილად ძალიან ისეთი ძიმეები არიან, ისეთი ძიმეები არიან, როგორებიც უნდა იყვნენ. ფაქტურად ვიღავი რევოლუციის წინა ხაზზე. იმიტომ რომ მანამდე მსგავს ლაივებზე ხშირად ნამდვილად არ ყოფილვარ და როდესაც დაიწყო უკვე ეს რაღაც მთელი ეიფორიები და ეს მოწოლები და ჯებირების განგრევები და რაღაცა, ნუ სხვაგან აღმოჩნდა საერთოდ. და ნიშნავს იმას, რომ იქ მსმენელს მოეწონა ეს ყველაფერი საკმაოდ. კი, ნამდვილად და მეც ვცდილობდი, რომ გადარჩენილიყავი და ამ ყველაფერს უკვე შეგვიძლია პრინციპში ჩვენს მასალაში ვნახოთ. დღეს ესე ვიტყვი. გთხოვოთ, ჩაგდოთ ფერი. დაჩის კარგავთ. ძიმე ჯგუფი ძიმე მუსიკით, რომლის ისტორიაც 1984 წლიდან დაიწყო. 30 წლის საიუბილეო მსოფლიო ტურის ფარგლებში კი როგორც იქნა საქართველომდეც ჩამოაღწია. Hello, here's Andreas, Kisser from Sepultura and we are very happy to be at Georgia at the first time in our career. დაარსებიდან მოყოლებული ჯგუფმა ბევრი წევრი გამოიცვალა, მაგრამ მიუხედავად ამისა არ შეცვლა მათი მუსიკა. ის ისეთადვე დარჩა, როგორც ბენდის დამაარსებლების, მაქს და იგორ კავალერების დროს იყო. ოცდაათწლიანი არსებობის მანძილზე ჯგუფმა 13 ალბომი დააგროვა, რომელთა შორის ყველაზე დიდი პოპულარობით 1991 წელს გამოსული ერა ის, 93 წლის ქაოს და 96 წლის რუთს სარგებლობს. ჯგუფი ასევე მუშაობს ახალ ალბომზე, რომლის გამოსვლის ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია. 5-საათიანი ლოდინის შემდეგ სასტუმროში, სადაც ჯგუფი იმყოფებოდა, ჩვენ შევძელით მათთან ექსკლუზიური ინტერვიუების ჩაწერა, რომელსაც მხოლოდ კომუნიკატორის მაყურებელს ვთავაზობთ. Independently of the country we go, საერთოდ სადაც არ უნდა წავიდეთ, heavy metal-ის ფანები ერთნაირები არიან. მათ ერთნაირი გემოვნება აქვს. ერთნაირ მაისურებს იცვამენ. ერთნაირ ბენდებს უსმენენ. ჩვენ ძალიან ენერგიული metal show გვექნება. ძალიან ხმამაღალი და ძალიან ექსტრემალური. It's our first time here, so expect. ჩვენ საქართველოში პირველად ვართ. სმენელი აღფრთოვანდება. ძალიან ბევრ სიმღერას შევასრულებთ ძველი ალბომებიდან. სადაც არ უნდა წავიდეთ, ყველგან მეტალის ფანები გვხვდებიან. ძალიან ბევრნი არიან. მე გაგურებული ვარ. ვფიქრობ, ჩვენს მსმენელს ძალიან მოეწონება. Expectations they are high. მოლოდინი ძალიან დიდია. ქვეყნის ქვეყანაში ხშირი არ არის ამ ჟანრის ჯგუფების კონცერტები. ჩვენ ერთ-ერთი პირველი მეტალ ბენდი ვართ. ვფიქრობ, ძალიან მაგარი ლაივი იქნება. You believe. მიყვევი იმას, რისიც გჯერა. მიუხედავად იმისა, თუ რას ამბობს და როგორ იქცევა ხალხი შენს გარშემო. სეპულტურა ყოველთვის ასე იქცეოდა. თავარია ნამდვილად გჯეროდეს და წარმატებას აუცილებლად მიაღწევა. You have to play the music you love. არ არსებობს რაიმე სპეციალური ფორმულა ან საიდუმლო. უბრალოდ უნდა დაუკრა მუსიკა, რომელიც გიყვარს. ბევრი უნდა იმუშაო საკუთარ თავზე და უნდა მოусმინო, რაც შეიძლება ბევრი სხვადასხვა ჟანრის მუსიკას. იმისათვის, რომ შემდეგ რაიმე ორიგინალური შექმნა, რაღაც ახალი, რაღაც განსხვავებული. Play loud. დაუკარით ხმამაღლა. ძალიან
მან ბევრი ფაქტორი ითამაშა როლი რა. ის იყო რომ ჯერ ერთი პირადად იგივე თქვა ვანილა კეიჯის გიტარისტი და მეგობრებული არის დერეკ გრინთან და მოუყვა საქართველოს დღეს პრეს კონფერენციაზე ეგ თქვა ჩვენც ძალიან გვინდოდა ამ ჯგუფის ჩამოყვანა და თვითონ სეპულტურაც ძალიან მოწადინებული იყო რომ ჩამოსულიყო. ამიტომ აი ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით შესაძლებელი გახდა მაგის გაკეთება. თუ არის რომელიმე ასე დიდ ჯგუფთან მოლაპარაკება რომ გეტყვი რომ ჯერჯერობით არაფერს არ უნაელოდოთ, იმიტომ რომ ძალიან მძიმე საქმეა ესა და ძალიან დაუფასებელი და ძალიან უმადური რა და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, მაგრამ ეგ ენთუზიაზმი და ესა რამდენი ხანი გასტანს ცალკე ენთუზიაზმი ძნელი საქმეა. ესე დაიწყო ეს ლაივი. მე სპეციალურად იყო გამოყოფილი ადგილი ოპერატორებისთვის, ჟურნალისტებისთვის. მე მაყურებელთან ერთად დავდექი წინა ხაზზე და ჯებირს აკეთ ვიყავი და მთელს იმ სიცხეს და სიმძიმეს ვძნობდი. ძალიან ბევრი ცნობილი ნაწარმოები, ცნობილი მუსიკა დაუკრეს თავის საკუთარი. ძალიან მოხიბლულები დარჩნენ აკაურობით, იმიტომ რომ აღნიშნეს კიდეც რომ ამ 30 წლის საიუბილეო ტურნეს ფარგლებში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მსმენელი ყავდათ და აუდიტორია. ამით და მონატრებულია ქართული მაყურებელი სერიოზულად. კი, ესეთი მასშტაბური და მასიური ჯგუფი ძალიან დიდი ხანია. ამ ჯგუფებით მიზანი არ ხოლია. და აქ ხდებოდა ეს რაღაც ეს ადამიანი ხა უცეთ კაცში ხედავთ ერთადერთი იყო ვინც გააღწია ჯებირსიქით და ვოკალისტამდე თითქმის მიაღწია როდესაც უკვე დაცვის თანამშრომლებმა უახდინეს მისი აკვეთეს ნეიტრალიზაცია გააშეშეს. კი, ეს ადამიანი საერთოდ მთელი კონცერტის განმავლობაში აი ესე იყო ასული და ხედავთ ხო ხა ეს არის მოკლედ ნაკრები რა, იმიტომ რომ ტექნიკური შესაძლებლობიდან გამომდინარე ბევრი რაღაცა ესე ხმის გამო ვერ მოხერხდა რომ ჩაგვეწერა, ამიტომ უბრალოდ ერთ ნამუშევარზე მე ეს კონცერტის რაღაც სლაიდ შოუს ჟღერადობა როგორი იყო? ჟღერადობა საკმაოდ კარგი იყო, იმიტომ რომ მე როდესაც სლემები და რაღაცეები და მთელი ამბები რომ დაიწყო, მე შევეცადე რომ გამოსულიყავი უკან, იმიტომ რომ იქ გაჩერება ფაქტიურად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მე ამ ყველაფერს ვიღებდი ბევრი ადამიანისგან განსხვავებით, რომლებიც იქ მხოლოდ სეპულტურას უკანაც გამოვედი შედარებით, სადაც უკვე ხალხის შედარებით ოდნავ ნაკლები იყო, იქაც ძალიან კარგად ისმოდა. პრინციპში რაღაც ესეთი ინციდენტები არ ყოფილა. წყალი ღირდა ერთ-ერთი სამი ლარი პატარა წყალი და წუროდა და ვიყიდე. ისედაც დაგვამადლეს კონცერტიდან. ხო, არა, ნამდვილად ღირდა კონცერტზე მისვლა, იმიტომ რომ მე გადავიხდიდი ბილეთის ფულს და მივიდოდი, იმიტომ რომ ესეთი რაღაცის გამოტოვება ნამდვილად არ შეიძლება. მაგრამ მაინც ჯოჯოხეთში შენ პირადად იგზენ. ხო, თავი. ხო, მაინც მირჩენენ რომ ელექტრონული მუსიკას უსმენდე, რა გავაკეთო. რომანტიკოსი კაცია რომში დადის გიარენის გზაზე რაღაცა სიყვარული წვილები და სად მოხვდა. თუმცა იქ ვინც იყო ნამდვილად ყველა ძალიან ყვაყფილი იყო, ყველა დაცილი და ერთი რაღაც შემოთავაზებასავით მაქვს რომ ხო შეიძლება რომ დილით აი სამსახურებში ხალხი სანამ მივა რომ გზაში აი მოусმინონ აი ამ ჟანრის მუსიკას დაიცალონ ამ თემი ყველა ფრისკან და დაიწყონ გაღიმებულება დღე გაღიმებულება და პოზიტივი და რო წამოვლენ სამსახურიდან მერეც მოусმენო რო კიდე კარგად დაეძინოთ ხო ჩვენ მე მგონი უნდა გავაძლიეროთ ეს მხარე გადაცემაში ნამდვილად შეგვიძლია თუ იყო რაიმე ახალი სიმღერები წარმოდგენილი იმიტომ რომ სეპულტურა ახალ ხანს გამოიცხადა რო ახალ ალბომს ვაპირებთ გეგმავთ კიდე იმ ახალი ალბომიდან არა ბოლო ალბომიდან მქონდათ სიმღერები ასევე ძველი ალბომიდან ყველა ჰიტი დაუკრეს რატა მაჰატა დაუკრეს ასევე ადგილობრივი ჯგუფ ვანილა კეიჯთან ერთად და ეს უკვე ძალიან დიდი ამბავია იმიტომ რომ ეს ბენდი ამ ბენდის დახმარებით მოხდა სეპულტურას და ყოლიება რო ჩამოსულიყვნენ ისინი და ნუ ძალიან დიდი შოუ იყო რა რაც შემიძლია ვთქვა. დიდი მადლობა დაჩიმ. და შემდეგ ლოკაციებს დავალოდებით სად და როგორ მოივლენ ნახავთ შემდეგ გადაცემებში. ეს გახლავთ დაჩი ჩუაიძე ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და სულ ცოტა ხანში ჩვენ შემოგვიერთდება ბატონი მერაბ გუჯეჯიანი რომელიც გახლავთ არქიტექტორი და ჩვენ ინტერიერის დიზაინზე აი ვიწრო სეგმენტზე ვისაუბრებთ მანამდე კი უნდა ნახოთ სიუჟეტი რომელიც ამ თემაზე მომზადა ვინ მომზადა სიუჟეტი ჩვენ მე ერთ-ერთმა ჟურნალისტმა მოგახსენებთ პაუზის შემდეგ მაყურებელს ანა ბაგელია თქვენ კომუნიკატორს უყურებთ